დათესეთ და გაზარდეთ მზესუმზირები ჩემთან ერთად. მთელი ოჯახი ვგიჟდებით მზესუმზირაზე, აი ამ წამსას დედაჩემი ჭამს. ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ესე ყოველდღე ყიდვას დამეთესე და მომიყვანა სახლში. როგორც ხედავთ, ვიწყებ დაბარვით. ეს არის ჩემი საყვარელი პროცესი, იმიტომ რომ არც ძალიან დამღლელი არ არის და მოთოხნისგან განსხვავებით წელის მოწყვეტა არ გიწევს. რომ მორჩი დაბარვას, მოფოცხლოვან დამეწყო, მაგრამ რავი, პირველივე დარტყმისას გადატყდა ეს ფოცხი რატომღაც. ხო და სხვა რა გზა მქონდა, ავიღე ისევ თოხი. მოთოხნას რომ მოურჩი, დავიწყე ბალახების ამოგლეჯვა და გადაყრა, რადგან მერე მზესუმზირისთვის ზრდაში ხელი არ შეეშალათ. საბოლოოდ ესეთი გამოვიდა და ახლა დაგვრჩა, რომ გავკვალოთ მიწა და დავთესოთ მზესუმზირა. ეს მზესუმზირა, რომელსაც მე ვთესავ, იზრდება დაახლოებით 2-3 მეტრის სიმაღლეში, მაგრამ ზოგი ჯიში არის, რომელიც 5 მეტრამდეც იზრდება. ყველაზე კარგი ის აქვს, რომ ძალიან გამძლე მცენარე არის და იდეალური პირობები არ ჭირდება, რომ გაიზარდოს. და ერთი მზესუმზირის მარცვლისგან მიიღებთ დაახლოებით 1000 მზესუმზირას. ცოტა გამექცა საუბარი, მაგრამ როგორც კი დაინახეთ, დავთესე ეს მცენარე, მოვაყარე მიწა და ახლა დამრჩა, რომ მოვრწყა ბარაქიანად და ეგ არის მორჩება ყველაფერი. ესეც საბოლოო შედეგი და ახლა რაც დაგვრჩა ის არის, რომ დაველოდოთ და ვილოცოთ, რომ კარგი ამინდები იქნება.